ჩვენ რამდენიმე წლიანი დაკვირვების შედეგად გვაქვს უფლება თქვათ, რომ უცხოელთა შესახებ კანონში შესატანია ცვლილებები, რათა ერთის მხრივ საქართველომ გააგრძელოს იმ უცხოელების, განსაკუთრებით კი ინვესტორების, ტურისტების, სტუდენტების მიღება, რომლებიც კანონს არ არღვევენ და ჩვენი ქვეყნის განვითარებაში მონაწილეობენ, ან იღებენ აქ განათლებას, ათვალიერებენ ქვეყანას და შინ ბრუნდებიან. და მეორეს მხრივ გამოვრიცხოთ, რომ ზოგიერთმა უცხო ქვეყნის მოქალაქემ საქართველოში არსებული სისტემა ბოროტად გამოიყენოს. კერძოდ, ჩვენ ფიქრობთ და მთავრობამ ერთულად გაიზიარა ცვლილებების პროექტი, რომლის თანახმადაც უცხოელი, რომლის წინააღმდეგაც მიმდინარეობს გაძევების პროცედურა, ვეღარ მოითხოვს ამ პროცედურის ფარგლებში ქვეყნიდან გასვლის გადავადებას და ბინადრობის ნებართვის მოთხოვნას. ასევე უცხოელი, რომელიც არის თავშესაფრის მაძიებელი და მასთან დაკავშირებით პტოლვილის სტატუსთან დაკავშირებული გადაწყვეტილება მიღებული არ არის, ამ პროცედურის მიმდინარეობისას ვერ მოითხოვს ბინადრობის ნებართვას. თუ ის მიიღებს პტოლვილის სტატუსს, მასზე გაიცემა პტოლვილის საბუთი და ის კანონიერად დარჩება ჩვენს ქვეყანაში, ხოლო თუ ვერ მიიღებს პტოლვილის სტატუსს, მხოლოდ ამის მერე მას შეიძლება ზოგადი წესით მოითხოვოს ბინადრობის ნებართვა, მაგრამ არა მაშინ, როდესაც ის არის ამ სტატუსის მაძიებელი. ასევე, როდესაც უცხოელი მოითხოვს ქვეყნიდან გასვლის გადავადებას და ეს გადავადება მას დაუკმაყოფილდება, ამ პერიოდში ის ვერ მოითხოვს ბინადრობის ნებართვას. და ასევე უცხოელი, რომელიც ჩვენი ქვეყნის ტერიტორიაზე იმყოფება დროებით, ანუ ეგრეთ წოდებული C კატეგორიის ვიზის საფუძველზე, ვერ მოითხოვს ბინადრობის ნებართვას, გარდა როცა საქმე ეხება ოჯახში ძალადობის უცხოელს ან ინვესტორს. ასევე დღევანდელი მდგომარეობით თქვენ იცით, რომ უცხოელი, რომელიც 6 წლის განმავლობაში დროებითი ბინადრობების საფუძველზე იმყოფება ჩვენს ქვეყანაში, მას 6 წლის თავზე შეუძლია მოითხოვოს მუდმივი ბინადრობის ნებართვა. ეს წესიც იცვლება და 6 წლის ნაცვლად აუცილებელი იქნება 10 წლის კანონიერი ცხოვრება ჩვენი ქვეყნის ტერიტორიაზე იმისთვის, რომ მუდმივი ბინადრობის ნებართვა მოითხოვოს უცხო ქვეყნის მოქალაქემ. და ასევე ჩვენ უცხოელებს, ვისაც არ აქვს მუდმივად ჩვენს ტერიტორიაზე ცხოვრების არც მიზანი, არც სურვილი, არის მაგალითად სამედიცინო ფაკულტეტის სტუდენტი, სადაც ვიცით, რომ სწავლა არის საკმაოდ ხანგრძლივადიანი, მას აღარ ექნება ვალდებულება, როგორც ეს არის დღეს კანონით, რომ 6 წლის მერე მაინდამაინც მოითხოვოს მუდმივი ბინადრობის ნებართვა. მას შეიძლება, რომ 12 წლამდე მოითხოვოს დროებით იცხოვროს, 1 წლით, 2 წლით და მეტით, რამდენიც მას სჭირდება ბინადრობის ნებართვა, რადგან არიან სტუდენტები, ვინც მხოლოდ სწავლის მიზნით არის ჩვენს ტერიტორიაზე და მის ინტერესში არ შედის გახდეს მუდმივი ბინადარი ჩვენი ქვეყნის. ამის შესაძლებლობას დღევანდელი კანონი მათ არ აძლევს და მათ მიცემთ დროებითი მიზნით ჩვენს ქვეყანაზე, ჩვენი ქვეყნის ტერიტორიაზე ცხოვრების არა 6 წლიან ვადას, არამედ 12 წლიან ვადას, ისე რომ ის არ გახდება ჩვენი ქვეყნის მუდმივი ბინადარი. და ბოლოს ჩვენ მიმჯერეთ და ვფიქრობთ იმაზე, ეს მუხლი უნდა დამუშავდეს კიდევ, რადგან დღეს შედგა მსჯელობა და იქნა გადაწყვეტილება მიღებული, რომ ამავე კანონს მანამ სანამ პარლამენტში გაიგზავნება, დაემატოს ნორმა, რომლის თანახმადაც უცხოელი, როგორც იცით დღევანდელი მდგომარეობით, რომელიც შეიძენს უძრავ ქონებას $35,000 ტოლფას უძრავ ქონებას, მას შეუძლია მოითხოვოს ერთწლიანი ბინადრობის ნებართვა. ასე არის დღევანდელი კანონით. ეკონომიკის სამინისტროს იდეა, რომ $35,000 გაიზარდოს, თუ რა თანხაზე იქნება საუბარი ამ ნორმას ჩამოვაყალიბოს, მთავარი არის ის, რომ ეს მუხლი მოემსახუროს იმ უცხოელებს, ვისაც მართლაც სურს, რომ მნიშვნელოვანი თანხა ჩადოს
და დახარჯოს ჩვენი ქვეყნის ტერიტორიაზე და არა მხოლოდ $35,000, როგორც ეს არის დღევანდელი კანონით. მთლიანობაში ეს არის ახალი სისტემა, რომელიც არსებულ სისტემას უფრო დახვეწილს გახდის უფრო მოქნილს გარკვეულ კომპონენტებში და რაც თავარია წახალისებს რეალურ ინვესტორს, როგორც ეს იყო აქამდე და ხელს შეუშლის იმ უცხოელს, რომელიც ან გაძევების პროცედურას ექვემდებარება და ვერ ვაძევებთ ხოლმე, ან უკანონოდ იმყოფება ჩვენს ტერიტორიაზე და რეალურად მას უნდა უპასუხოს სახელმწიფომ კანონიერი მექანიზმებით, რომ ბოროტად არ მოხდეს ჩვენი სისტემის გამოყენება.